დარგე ემოცია, ეს არის ჩვენი სლოგანი და ვარსებ ჩვენი მცირე ბიზნესი, რომელიც აწარმოებს მეორადი გადამუშავებული ქაღალდისგან დასარგავ ქაღალდს და იმ ქაღალდისგან მომზადოთ მისალოდ ბარათებს. გავიგერო, სენმა გამოაცხადა ევროკავშირის თანადაფინანსებით იდეა თონი, რომელიც შეეხებოდა მწვანე მეწარმეობას. ძალიან დაინტერესებული ვარ ზოგადად გარემოს დაცვის საკითხებით და ეს მწვანე მეწარმეობა რაღაცა ახალი იყო ჩვენთვის. როდესაც საქმე გარემოს დაცვის აქტივობებს ეხება, მაქვს სურვილი და მსაუბრება იმის, რომ ჩავერთო ყველანაირ აქტივობაში. მით უმეტეს, როდესაც გორში გვაქვს ინოვაციური ჰაბი, რომელიც მჭიდრო კავშირში არის გარემოს დაცვის აქტივობებთან, ხშირად ვესწრები ამ აქტივობებს და მაქვს საცდელი პრო დაეხმარო ქალაქს და რეგიონს. როგორც სენის ინოვაციური ცოდნის ჰაბის წევრმა გავიხმავე ცოდნა გარემოს დაცვითი კუთხით, ასევე სოციალური მეწარმეობის კუთხით, ამ ორგანიზაციამ მრავალი უნარჩვევა განვითარა, ასევე ვიყავი მწვანე ბანაკის წევრი. ჩვენ ჩავატარეთ არაერთი ვორკშოპი და აქტივობა, ქონდა გარემოს დაცვითი ფილმის ჩვენება, სკოლის მოსწავლეებს ვასწავლეთ, როგორ გაეკეთებინათ თუნდაც ბოთლისგან და ისეთი სხვა საყოფაცხოვრებელი ნარჩენებისგან სხვადასხვა ნივთები, რაც შემდეგ უკვე მათ გამოადგებოდათ და არ დაენაგვიანებინათ გარემო. სენმა ევროკავშირის მხარდაჭერით განახორციელა პროექტი სოციალური მეწარმეობის ეკოსისტემების განვითარება მწვანე ზრდისთვის. სამი წლის განმავლობაში გორის ინოვაციურ ჰაბში ჩატარდა სხვადასხვა აქტივობები, ტრენინგები, გამოცხადებული ჰქონდა იდეათონები და იდეათონების შედეგად ჩვენ დავაფინანსეთ მცირე გრანტები და ბავშვებმა შეძლეს ბიზნესების რეალურად წარმოება. ჰაბის არსებობა შიდა ქართლის რეგიონში ძალზედ მნიშვნელოვანია, რადგან გამყოფ ხასთან მდებარე რეგიონია და აქ ახალგაზრდების გაძლიერება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის.